Tu Mihail Saakashvili წონაში კლებას გააგრძელებს და 52 კილოგრამზე ნაკლებზე ჩამოვა მოკვდება. Ამის შესახებ ექიმმა თენგიზ წულაძემ განაცხადა, რომელიც ექს-პრეზიდენტის ჯანმრთელობაზე სასამართლოს ჩვენებას აძლევს. Ნევროლოგი ქვეყნის ყოფილი მთავარსარდლის მდგომარეობას მძიმედ აფასებს და ამბობს, რომ მისი ორგანიზმი დასუსტებას ვეღარ გაუძლებს. Სპეციალისტის ცნობით Saakashvilis შემთხვევაში კახექსია სავარაუდოდ მხოლოდ შიმშილით არაა გამოწვეული, რადგან პაციენტი თითქმის იმავე ოდენობით საკვებს იღებს, რასაც მანამდე, მაგრამ წონის კლების ტემპი მაინც აჩქარებს. Ცნობისთვის თბილისის საქალაქო სასამართლოში სხდომა ამ წუთებშიც გრძელდება. Მხარეები ექს-პრეზიდენტისთვის საშელის გადავადების ან საშელისგან გათავისუფლებასთან დაკავშირებით მსჯელობენ. Დღევანდელ პროცესს მსჯავრდებული დისტანციურად ჩაერთო. Მან სასამართლოს სიტყვით ქართულ და უკრაინულ ენებზე მიმართა და თქვა, რომ ერთადერთი, რასაც ითხოვს, ადეკვატური მკურნალობის საშუალების მიცემა. Საკაშულმა საკუთარ ჯანმრთელობაზე ისაუბრა და ფიზიკური მდგომარეობის საჩვენებლად მაისური აიწია. Ექს-პრეზიდენტმა არაეთიკური სურათის ჩვენებისთვის ბოდიში მოიხადა. საქართველოს ბიუჯეტი ელჩი მისოდარა კრეატიული ეს Să vă mulțumesc.